Kartuli delegatsiis ertinatsili uko Brusselshi a zustat sam dghshi kheli moetsereba sakartvelosa da Evrokavshis shoris asotsirebis shetakhmebas. Rodis miigeben chovlebrivi mokhalakheebi am shetakhmebis mtavars iketes vizebis liberalizatsias es tavat sakartvelosia damokidebuli. Evrokavshirma am istoriul ghonisdziebamde bolo ganzkhadeba gaavtsela. Kanonis uzenaesoba sasamartlo reforma da demokrateuli institutebis ganvitareba. Es is sami mimartulebaa romlis shesrulebats kveqnistvis savaldebuloa. Сам დღეში საქართველოს ევროკავშირთან შეთანხმებას გააფორმებს ქართული დელეგაციის ნაწილი უკვე ბრიუსელში. ასოცირების ხელშეკრულების სამოქმედო გეგმას აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებს უახლოეს საათებში პირადად კეთრინ ეშტონი გადასცემს. Ასოცირების ხელშეკრულება ხელმოწერის შემდეგ ძალიან მოკლე დროში ამოქმედდება, რადგან ჩვენ ამ ხელშეკრულებაში გვაქვს სპეციალური მუხლი, რომელიც განსაზღვრავს წინასწარი ამოქმედების წესებს და ნორმებს. ჩვენ იმედი გვაქვს, როგორც დაპირება მივიღეთ პარლამენტიდან, რაც შეიძლება სწრაფად მოხდება ამ ხელშეკრულების რატიფიცირება. 27 ივნისი არის საქართველოსთვის ისტორიული მნიშვნელობის თარიღი. ასოცირების შეთანხმების ხელმოწერი რეალურად იწყება შეუქცევადი პროცესი საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის და ამ კეთილ დღეობებს უახლოესი წლების განმავლობაში რეფორმების წარმატებით განხორციელების შემდეგ აუცილებლად იხილავს და იგრძნობს თითოეული ჩვენი მოქალაქე. კანონის უზენაესობის დაცვა, სასამართლო რეფორმა და დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარება. ეს ის სამი მიმართულებაა, რომლის შესრულებასაც ევროკავშირის საქართველოს თხოვს. ორგანიზაციის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ შეთანხმების ძალაში შესვლის შემდეგ საქართველოსა და ევროკავშირს შორის სავაჭრო ურთიერთობები გაუმჯობესდება. შეთანხმება ხელს უწყობს ვაჭრობასა და ინვესტიციების განხორციელებას. ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია საქართველოსთვის, რომელსაც სჭირდება უფრო მეტი უცხოური ინვესტიცია საკუთარი ეკონომიკური ზრდისთვის. ქართული საწარმოებისთვის ევროკავშირის ბაზარი ხელმისაწვდომი იქნება გარდამავალი პერიოდის გარეშე. თუმცა ისიც მართალია, რომ საქართველოს დამატებითი სარგებელი დამოკიდებულია რეფორმების განხორციელებაზე. ეს იქნება საშუალება ქართული ეკონომიკის უკეთ ინტეგრაცია მოხდეს მსოფლიო ბაზართან. იმ შემთხვევაში, თუ ეს რეფორმები განხორციელდება, წლიური 4.3%-იანი ეკონომიკური ზრდა არის პროგნოზირებული. შეთანხმების გაფორმების შემდეგ ევროკავშირის ბაზარზე საექსპორტო გადასახადი მოიხსნება სოფლის მეურნეობის პროდუქტს. უკვე ცნობილია, რომ ბაზარზე პირველი ქართული თაფლი გავა. ეს კიდევ უფრო კონკურენტულს გახდის ქართულ პროდუქციას ამ ბაზრებზე და ასევე მისცემს ქართულ წარმოებას საშუალებას, რომ საკუთარი პროდუქციის საექსპორტო ბაზრების მაქსიმალური დივერსიფიკაცია მოხდინოს. პირველი პროდუქცია, ცხოველური წარმოშობის პროდუქცია, რომელიც მოხდება ევროკავშირის ბაზარზე, ეს იქნება ქართული თაფლი. ამ პროდუქციას აქვს ძალიან დიდი პერსპექტივა, რომ მოხდეს ქართულ ბაზარზე. არაერთი ევროპელი ექსპერტი წაუღია, სანიმუშოდ საქართველოდან თაფლი და ევროპულ ლაბორატორიებში იქნა ის გასინჯული და ძალიან მოსწონთ. ევროკავშირთან თანამშრომლობა მოიცავს ვიზების ლიბერალიზაციასაც, თუმცა ჯერ ისევ უცნობია, როდიდან შეძლებენ საქართველოს მოქალაქეები ევროკავშირის წევრ ქვეყნებში უვიზოდ გადაადგილებას. ამ თემას დღეს კიდევ ერთხელ გამოეხმაურა ევროკავშირის ელჩი საქართველოში ფილიპ დიმიტროვი. ჩვენი სურვილია საქართველო დაუახლოვდეს ევროკავშირს იმ დონეზე, რომ მან პრაქტიკულად მიიღოს ყველა ეს მნიშვნელოვანი ეკონომიკური და სოციალური თავისუფლება, რომლის შესაძლებლობასაც ევროკავშირი იძლევა. ასევე ყველაზე მთავარი რაც არის ჩვეულებრივი მოქალაქეებისთვის, ეს არის ვიზის ლიბერალიზაცია, რომელიც პროცედურულად საკმაოდ რთული საკითხია, რადგან მასთან ახლავს ბევრი მოთხოვნა. ვიზების ლიბერალიზაცია იმ საკითხთა შორისაა, რომელთა გადაწყვეტა შესაძლებელია მხოლოდ მაშინ, თუ საქართველოში ყველაფერი წესრიგში იქნება. ასოცირების შეთანხმება საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებამდე მიიყვანს, ასეთ შეფასებებს თბილისში პოლიტოლოგები აკეთებდნენ. ექსპერტები მიიჩნევენ, რომ ორგანიზაციასთან თანამშრომლობა საქართველოს უსაფრთხოების მეტ გარანტიებს მისცემს. ევროკავშირის გააქტიურება პოსაბჭოთა სივრცეზე გარკვეულწილად შეასუსტებს რუსეთის იმპერიალისტურ ამბიციებს იმ ტერიტორიაზე, რომელსაც რუსეთი განიხილავს თავისი, ასე ვთქვათ, გეოპოლიტიკური ინტერესების სფეროთ. მხოლოდ ერთი დოკუმენტი დაგჭირდება. რა დოკუმენტი? პასპორტი. სპეციალურად ხელშეკრულების გაფორმების თარიღს დაამთხვია საერთაშორისო გამჭვირვალობამ კამპანია ჩვენ ვირჩევთ ევროპას. ორგანიზაციამ ანიმაციები დაამზადა და საქართველოს მოქალაქეებს ევროინტეგრაციის აუცილებლობა მარტივი მაგალითებით აუხსნა. ჩვენ ვირჩევთ ევროპას. მოსახლეობა არის ნაკლებად ინფორმირებული, განსაკუთრებით ვიტყოდი ამას რეგიონებზე და სამწუხარო არის, რომ არსებობენ ჯგუფები, რომლებიც არასწორ ინფორმაციას ავრცელებენ ასოცირების ხელშეკრულებასთან დაკავშირებით. ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმების გაფორმების ცერემონია 27 ივნისს ბრიუსელში გაიმართება. ისტორიულ დოკუმენტს ხელს საქართველოს პრემიერ-მინისტრი მოაწერს.
ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმებასთან დაკავშირებით ცოტა ხნის წინ ბრიფინგი გაიმართა კანცელარიაში. კანცელარიის აპარატის უფროსის მოადგილე ნინო კობახიძემ იმ ღონისძიებებზე ისაუბრა, რომელიც 27 და 28 ივნის ბრიუსელის პარალელურად თბილისშია დაგეგმილი. ქეთი ხიდი შეესწრებოდა ამ ბრიფინგს. ქეთი, რა ღონისძიებებზეა საუბარი? ანა 27 ივნის საქართველოსშიც გამართება საზეიმო ღონისძიებები, კერძოდ ასოცირების ხელშეკრულების გაფორმების დღეს. საღამოს 9:00 ნახევარზე ევროპის მოედანზე გამართება გალა კონცერტი, რომელშიც მონაწილეობას მიიღებენ როგორც ქართველი, ისე უცხოელი მომღერლები. კონცერტს მოგვიანებით შეუერთდებიან უკვე ბრიუსელიდან ჩამოსული საქართველოს დელეგაციის წევრები. სიტყვით მიმართავს მოსახლეობას საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი, ასევე დაგეგმილია პრეზიდენტის გიორგი მარგველაშვილის სიტყვით გამოსვლაც. 28 ივნის კი უკვე პრემიერ-მინისტრი ქალაქ ბათუმში გამართავს ოფიციალურ მიღებას, რომელსაც დაესწრებიან დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები. ასოცირების ხელშეკრულების გაფორმებასთან დაკავშირებით საქართველოს ღონისძიებები 2 დღის განმავლობაში გაგრძელდება. 27 ივნის საქართველოს სამთავრობო დელეგაცია ბრიუსელში ჩაიტანს ქართველი ხალხის მთავარ გზავნილს, რომელთაც კიდევ ერთხელ დასტურდება, რომ საქართველოს ევროპული გზა არის ჩვენი უყევინება. სწორედ ამ დღესთან დაკავშირებით საღამოს 9:00-ზე ჩვენ გავმართავთ გრანდიოზულ კონცერტს ევროპის მოედანზე თბილისში. ამ კონცერტში მონაწილეობას მიიღებენ ჩვენი ცნობილი მომღერლები, რომელიც ევროპაში მოღვაწეობენ, და ასე ქართველი ვარსკვლავები. ძალიან დიდი სრული გვაქვს, რომ სულეთ საქართველოსთან ერთად გავიზიაროთ ეს დიდი სიხარული, რომელიც ასოცირების ხელშეკრულების დღესთან ახლავს. 28-ში უკვე საქართველოს პრემიერ-მინისტრი გამართავს ამ დღესთან დაკავშირებით მიღებას, რომელზეც დიპლომატიური კორპუსი იქნება მოწვეული. საქართველოს დელეგაციის წევრები ბრიუსელში გამგზავრებიან 26 ივნის. როგორც ციცით, დელეგაციას უხელმძღვანელებს საქართველოს პრემიერ-მინისტრი. ასოცირების ხელშეკრულებას ხელი ბრიუსელში ადგილობრივი დროით 11 საათზე მოეწერება. კარგია, რომ პრეზიდენტი თბილისში მაინც შეუერთდება ამ ღონისძიებას. მადლობა ქეთი, ქეთი ხიდიშელი.